მიდივართ. ნახეთ. ელამაზადაც. დეში. მამა. მამა ხო, რა ვირასაკეთ. მამა. ძალიან მომწონს. მაიგან, აცვი მარტო ჩემი ნაღიდი. პამპერსეთ მისა მაგრი დანარჩენი. მარიამი დეიდას გამოგზავნილია ყველა. აუ არ წავა ეს მა. დავძახე იკა. იკა. აი მეში კრაცოლე. No. Ez ari deda. Ika. Მოდივართ კარფურში. გაიწამოსანა. გოგრა. გოგრა. ხათ რა ვიყიდეთ კარფურში. ვაშლი, ძალიან კაი ვაშლები, ეს ორი ჯიში, მაკარონი. ეს აქციაში იყო ორ ლარად. მაკარონი. ეს საჭვავის პური იმითი. სასუნძველეს მარცვლები თუ. ხო. ვოლგა. და ხომ ერთო ჩემო ეს ნახეთ. Так, а что нахал есть кабиле? Ух. Может, кабиле я выпиде да. Ну, это стандартуват. Эс выпиде, чем ты сама интересно, что горя, он так алсиндом. Эс выпиде. Ожахис ты, нафет. Ну, шит да кокосит, акцияши иго да равиц, эс гемрио инда иго. Диди. 500 иго акцияши ту эк. ესეც შემთხვევის გასასანჯად მაინტერესებს აქციაში იყო ესეც. ოღონ დიდში არა 80 ლარს გქონი, ლაი და 20-ის ნაცვლად. ასე და კიდე ნუ ჟეჟავ ხილს. ისე დაგ ჟეჟორო. ეს ვიყიდე და ამ ქსაში გაალღო და აქ ჩავდე. ესე მას ვიყიდე, იმიტომ რომ ეს ვიყიდე ჩემთვის. 6 ლარი ღირებულა ხალხო. მაგრამ ისე ძალიან მინდა, ისე დიდი ხანია მინდა, რომ ეს უნდა მეტიდა, ხო. და იოგურტის ნაყინია ეს. და აი ეს კიდე აქციაში 14 ლარი ყირდა, ქართული გავყიდავი. ხა, შო, ნუ ესე წუყიდაევას და კიდე ემენდემს. შო. ჩემი სადილი თინუსის კონსერვით მაკარონი ხახვი ნიორი თინუსის ზეთში მოუთუშე საფილო თინუსის ხორცი ორეგანო შეური მოხაშული მაკარონი მერე დავამატე კეთჩუპი გარეთყობა ყველის სოუსი და ცეზარის სოუსი ნაკმა ყველი და სამწაი დიდაკუნა საერთოდ რაღაც მაგარი ატკო და კიტორები და მომატა. აი. ახლა ის მინდა რომ გავსინჯო როგორია? აუ რა მხოლოდ ხრიალები. კალორაჟი კალორიებს არ ვიცი, მაგრამ 515 აქვს. ა, ჩინდან გავს. ას. მოდი დღეს იყოს დიდი და ხვალე მიზონოს ხვალეზე, ხო? დამღარია. სხვა კაიშკებს ძალიან მოგეწონა. დამღარია. ხო, ანდრიას მეორე პარტია. რა ლამაზებია. შე, ისე გასამ. მოგეთ, ესეც ჩემი
ვახშამი. ყავა, შავი ყავა, ამერიკანო. აა, ნალექიანი. და ეს ძალიან დიდი ხანი მინდოდა. აი ძალიან დიდი ხანი მინდოდა. მას მე რაც კალორიების დათხოვა დავიწყე, უზომოდ მინდოდა. და არ მემეტებოდა კალორიები. და რომ მინდოდა და არ მემეტებოდა, ეს ჩემი მინდა იზრდებოდა და იზრდებოდა. ხო და აი ეხა მე ვიკლებ ინტუიციური კვებით. პლუს ინტერვალური კვებით. ანუ ჭამ ყველაფერს, რაც ჩემს სულს და გულს უხარია. მაში როცა მშია და ნაკლებამდე. და მხოლოდ გარკვეულ ინტერვალში. ერთადერთი მომენტი. აგუბლიქარი? არა, ჟოლოდი. ჟოლოდი. სიმჟავე აქვს თავისებური. წავედი და ვტკბე. ძალიან ხშირად, რაცა მე ინტუიციურ კვებაზე ვსაუბრობდი, ადამიანები მეუბნებოდნენ, რომ ძალიან გასუქდებიან, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ვჭამენ. აი, ესაა ინტუიციური კვება. რამდენი ხანია ვჭამ, სადა ფენა მოვაკბიჩე, ვაფლის აღარ მინდა. განა შემიძლია რომ ხა ეს შევჭამ ბოლომდე, მაგრამ აღარ მინდა. ანუ სიამონება მივიღე კოლოსალური. ანუ მე მიყვარს არა კაბეჩი, არამედ ლოკალ ასე. და ძალიან ვისიამოვნე და ეხა უკვე ისეთი პერიოდი მოვიდა, როცა გემო გაქრა. როცა გემო ქრება, ეს არის პირველი სიგნალი იმისა, რომ აღარ გინდა ეს კონკრეტული პროდუქტი. შეიძლება ისედაც არ ვიღავი. ანუ მინდოდა ეს, აი ეს მინდოდა. თან მინდოდა დიდი ხნის მინდა იყო. ну, დღევანდელი ვახშამი, როგორც გითხარით, ეს იყო 5 საათია ზუსტად გაჭემული, არ მშია. ჩემი ძალიან გემრიელი ნოტიერი სადილის შემდეგ. და ამიტომ ვისიამოვნე, შევინახე. და კიდე გული მეგზომს, რომ არა ერთი დღე ვისიამოვნე ფამდასერეთ. შეიძლება მომიდეს და ერთ ჯერზე შევჭამო. მაგრამ ეს მოხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მენდომება, რომ ჩემი შიმშილი ბოლომდე ამითავით მაყოფილო. მაგრამ როგორც წესი მე მინდა ხოლმე უფრო მეტად, ანუ PMS-ის დღეები სხვა არის, მაგრამ თანამედროვე შემთხვევაში მინდა ხოლმე რომ ანუ ვჭამო საჭმელი, შიმშილი დავინაყრო საჭმელით და სიამოვნების მისაღებად, ანუ აი ამ სიამოვნების დასახურად მინდა ხოლმე რომ ვთქვათ მივრთვა რაიმე ტკბილი და ეს შემთხვევა იყო, ეს კონკრეტული მინდოდა. უგემრიელესია, უნაზესია, მე მიყვარს ოდნავ არომატული, ოდნავ მომშაო. ენა მეწვის, იმიტომ რომ ძალიან ცი იყო, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც დროით ადრე გამოვიღე და ახტავდი და ერთი ოჯახის სამმა წევრმა მაინც მითხრა, რომ ნაყინი გიდნებაო. მითქი სპეციალურად გამოვიღე ხაუხნო. ეხლა ამას დავაბრუნებ მაციოში და გავაფრთხილებ, რომ ჩემ ნაყის ხელი არ დაეთოს, იმიტომ რომ რაღაცა ოჯახი დიდია, თუ არ გავფრთხილე, აღარ დაგხვდება შანსი არ საუბარ შეინახე რამე შენ. მოკლედ, ანუ ინტუიციური კვება არ არის უგზო-უკვე ჭამა. ინტუიციური კვება არის საკუთარი მოთხოვნილებების, შიმშილის, მინდების, ემოციური კვებების და ყველაფრის. აი ამ ყველაფრის აღქმა, გაცნობიერება და შესაბამისი ქცევა. ანუ როდის როგორ ვიქცევით, ანუ როცა მე მართლა მშია, ანუ ფიზიკურია შიმშილი ჭამ, როცა დიდი ხნის მინდა მაქვს, ვიკმაყოფილებ და იქამდე სანამ, ანუ აი გემო რომ დაკარგა უკვე, ხა მე შემიძლია ვჭამო, მაგრამ ვიღებ კალორიებს, მეც ვეღარაფერს, ანუ სიამოვნება ქრება. რატო? სიამოვნებში ეს არის გარდაუვალი ზონაში კლების გზა. აი, პროსტა გარდაუვალი ზონაში კლების გზა და მარადიულად შენარჩუნება შედეგის. ყველანაირი რაღაც გასაჭირების გარეშე და თან კიდე ჭამთ ყველაფერს. ყველაფერს, არანაირი წესები, არანაირი თეფშის წესები, არანაირი კალორიების თვლა, შეარაფერი, სადაც არ მე იყო,
უსმენს შენს ორგანიზმს და ჭამ. და პლუს ინტერვალი შიმშილის ეს მინდა, ნუ რა თქმა უნდა, წონაში კლებაზე დადებითად მოქმედებს, რა თქმა უნდა, ინტერვალური შიმშილი რომც არ გაითვალის წინ გონებით, ინტუიციურ კვებაზე რო ხარ, ისეც გამოგდის, იმიტომ რომ როცა არქში არ ჭამ. და ინტერვალი გამოგდის დიდი. მე გამომდივდა 15 საათი, როცა არ ვაკეთებდი ინტერვალურ შიმშილს, და ეხა მინდა 16 საათი გავაკეთო, ანუ 1 საათი დავამატო დილას. ეს მინდა უფრო ჯანმრთელობისთვის სიმართლე გითხრათ და მინდა მთელი ცხოვრება, იმიტომ რომ ძალიან კარგია. როცა ორგანიზმი ისვენებს, მით უმეტეს თუ მაგალითად ინსულინ რეზისტენტული ხარ, თან და იმებს გავსი, ძალიან კარგია ჯანმრთელობისთვის. შესაბამისად, როგორც წონაში კლება, როგორც წონის შენარჩუნება, ასევე ანუ ეფექტის გამტკიცება, ინტუიციური კვების ეფექტის გამტკიცება. ანუ ჭამ აბსოლუტურად ყველაფერს, მხოლოდ მაშინ, როცა მშია. საუზმეზე, სადილზე და ვახშამზე, შუალედებში არ ჭამ, არ ვიც მუცნები, არ ჭამ ლუკმა, იმიტომ რომ ლუკმა რო ჭამ და მე სადილსაც ჭამ, ჩათვალე რომ ორი სადილი ჭამე, ან ორი საუზმე, ხო? შესაბამისად გუში ხალხო, ბიგმაკი არ, ჩიზბურგერ დელუქსის დიდი მენიუ ჭამ გუში. და დღეს 57-600 ვიყავი. აი ხომ მოხდა რამდენი იქნება. თან PMS პერიოდმა, ანუ ამ დროს ყოველთვის მეც მაჩვენებს ხოლმე ზონას და ეხაც მე ექნება ორი დღე, როცა წალ შეიკავებს ორგანიზმი და მეც მაჩვენებს, მაგრამ ნუ მაგის გარეშე ვიძახი, ხო? ყველანჩი ქვემოთ მოდის, თქვენც დახავთ, მეც ნახავ, ყველა ნახავს, ანუ ეს არის ჯადოსნობა. სულ ამაზე ვოცნებობდი. ჩვენ ყოველთვის გვაძლევს ხოლმე იმასაც ვოცნებობდით. ჭამო ყველაფერი და ვიყო გამხდარი. ეს ხო ჩემი ერთერთი ძალიან მნიშვნელოვანი ოცნება, იმიტომ რომ, რა ვიცი, მე იმ ადამიანთა ჯგუფებში ვარ, ვისაც უზომოდ გვიყვარს ჭამა. სალამ. ამას ვინახავთ. აი, შანს კიდევ ასე რამდენი. ნუ, ეს ხო კონდა, რა ვიცი, დიდი. თავი ქონდა. ახლა აღარა. ანუ ვიღაცა მოჭა. აი, ამას დავაყოლებთ, ასე გავაცრიებთ ჩემ დღევანდელ დღეს და კიდე რა მინდოდა მეთქვა, ძალიან მნიშვნელოვანი. არ გიგონა, თუ ახლა მე თავს ვიტყუებ და იმიტომ არ ვჭამ. ანუ ის მომენტი მინდოდეს და მშიოდეს არ ვჭამდეს, არ მაქვს, იმიტომ რომ თუ ეგ მომენტი გექნება აუცილებლად მე ზედმე შეჭამეთ ხალხს. აუცილებლად. ამიტომ თავი არ მოიტყო. როცა ქშია უნდა ჭამა. თავი ზედმეტი არ ჭამა. აი სასაიდუმლოა.